ვშრები თუ მოვსთვალვიდე, ერთგან ვნახე საკვირველი ყაბაჩა და ერთი რიდე. თუმცა ნახე სახელისა, ცოდნასაც აინატრიდე. ვერა შევიგენ რა იყო ანუ ნაქმარი რაულად. ვისცა ვუჩვენი უკვირდის ღმრთისაგან თქვი სასწაულად. არცა ლარულად ჰგებოდა მას ქსელი, არც ორხაულად. სიმტკიცე ჰგვანდა ნაჭედსა, ვთქვი, ცეცხლთა შენართავლად. იგი საძღვნოდ მისად დავსხენ, ვისი შუქი მანათობდა. მეფისათვის დავარჩიე სარმაღნოდ რაცა სჯობდა, ჯორ აქლემი 10 ჯერ 100, ყველა კაი წვივ მაგრობდა. დატვირთული გავუგზავნე ამბავსაცა კარგსა სცნობდა. წიგნი დავწერე მეფეო, სვემცაა თქვენი სვიანად. მე ხატაელთა მიმუხთრეს, თუცა მათ ეცა ზიანად. ჩემი ამბავი დასტური ამათ გაცნობე გვიანად. მეფე შევიპყარ, მოგივალ მე ალაფიან ტყვიანად. ხატაეთისა ხელმწიფე მომყვან და შეპყრობილია. ინდოეთს მივე მეგება ჩემი გამზრდელი ტკბილია. რა ქება მითხრა არ ითქმის, ჩემგან სათქმელად წბილია. ხელი გამიხსნა, შემომკრა, მან სახვეველი ლბილია. ედგნეს ტურფანი კარავნი მოედანს ჩამოდგომილსა, საუბრისა და ჭვრეტისა ჩემისა მას მონდომილსა. მას დღესა ედვა ნადიმი მას შიგან გარდახდომილსა. მიალერსებდა, მიჭვრეტდა წინაშე ახლოს ჯდომილსა. შევეკაზმე, დარბაზ მივე, დამხვდა ჯარი ავაზისა. შავარდნითა სავსე იყო სრულად არე დარბაზისა. მეფე ქვეჯდა შეკაზმული, შვენებითა მსგავსი მზისა. გაეხარნეს მისვლა ჩემი ტურფისა და ლამაზისა. იდუმალ ცოლსა ეუბნა მართ ჩემგან უცოდნელია. ომით მოსრული ტარიელს აჭრეტად სასურველია. მან განანათლოს მჭვრეტელთა გული, რაზომცა ბნელია, რაცა დაგვედრო საქმნელად, ქმენ არა საზოზნელია. აწ მithქვამ საქმე უშენოდ შენცა თან ესე მცნებული, რადგან ქალია სამეფოდ ჩვენგანვე სახელდებული, ვინც აღა ნახავს, აწ ნახოს, აჰა, ხე ედემს ხებული, გვერდსა დაისვი, ორნივე სრას დამხვდით, მოვალ შვებული. რიდენი, რომე მეშოვნეს ქალაქსა ხატაელთასა, იგი მეხვივნეს, მშვენოდეს, ვახელებ გულსა ხელთასა. მეფე გარდახდა, დარბაზსა შევედით ჩემთა მზრდელთასა, შევხედენ დავქრთი ელვასა ღაწვთა მზებრ ნათელთასა. მას მზესა ტანსა ემოსნეს ნარინჯისფერნი ჯუბანი, ზურგით უთქს ჯარი ხადუმთა დას დასად უბან-უბანი, სრულად ნათლით აევსო სახლი შუკა და უბანი, მუნ ვარცა შუა შვენოდის ძოწ მარგალიტნი ტყუბანი. ახლოს დამისვეს ადგილსა მუნ სადა მეამებოდა. პირისპირ მიჯდა იგი მზე, გული ვისთვის მცაკვდებოდა, მალვით ვუჭვრეტდი, მიჭვრეტდა სხვა არას მეუბნებოდა. თვალნი მოვსწყვიდნი, სიცოცხლე ამითა მეარმებოდა. მე მუნამყოფი მივეცი შვებასა მეტის მეტასა. რა შემომხედნი შევხედნი,. ცეცხლმან დამიწყი შრეტასა, კაცთა კრძალვასა ვაწვევდი გულსა შმაკსა და რეტასა, რა უამეა პირისპირ საყვარელი საჭვრეტას. მომართვეს ასნი კლიტენი ასთავე საჭურჭლეთანი, თაყვანის ვეც და დავლოცენ დავლანი მათთა სვეთანი. მაკოცეს ადგეს ორნივე თვით იგი მზენი მზეთანი, რა გასცეს ზომნი ვით გითხრე ლაშქართა სისავსეთანი. ავიყარენით. მიგვჭირდა ხმა დოსტაქნისა მეტისა. საწოლს შემოვე, შემექმნა ცნობა მართვითა რეტისა. ძალი არ მქონდა ტყვექმნილსა მე ამა ცეცხლთა შრეტისა. მეგონებოდის მალხენდის გონება მისგან ჭვრეტისა. მონა მოვიდა მიამბო ამბავი მან მართალია. თქვენს ამბავსა იკითხავს აჯიღოსანი ქალია. მაშინვე ვიცან ავიჭერ ჩქარ-ჩქარად გულგამქრთალია. მოვიდა ვნახე ასმათი ჩემთანა მომავალია. წიგნი მომართვა, ჩავხედენ პირისა თემთა მთენისა, ეწერა ვნახე სიტურფე წყალჯავარისა შენისა. ომ გარდახდილი შვენოდი შენატევები ცხენისა, არ ავიმიჩანს მიზეზი ჩემისა ცრემლთა დენისა. ღმერთმან თუ მცნა ენა ჩემი ქებად შენ და უშენოსა, შენთვის მკვდარი აღარ ვიტყვი მაშა მომკლან უშენოსა. მზემან ლომსა ვარ დგიშერი ბაღჩას ბაღად უშენოსა, შენმან მზემან თავი ჩემი არვის მართებს უშენოსა. თუცა მიგდის ზღვარი ცრემლთა, მაგრამ ცუდად არ იდენო, ამას იქით ნუღარ იდენ, გულსა ჭირი არ იდენო. შენნი მჭვრეტნი ჩემთა მჭვრეტთა აგინებენ არ იდენო, რომ ეწეღან მოგეხვივნეს, იგი ჩემთვის არ იდენო. იგი მე მომეც რიდენი, რომელნი წეღან გშვენოდეს. რა მნახო, შენცა გიამოს შენე ულითა მშვენოდეს. ესე სამკლავე შეიბი, თუ ჩემი გაღა გვლენოდეს. ერთი ასეთი ცოცხალსა სხვა ღამე არ გაგთენოდეს. დილას ადრეს რას მიხმეს დღე რა ქმნა მწუხრმან ჟამითა. ავდექ ვცნა მათი ამბავი, წასვლა ვქმენ მithვე წამითა. ვნახე ორნივე ერთგანს ხდეს, ხასითა ოდენ სამითა. რა მივე მითხრეს დაჯდომა, წინაშე დავჯეს გამითა. გვიბრძანეს თუ ღმერთმან ასრე დაგვაბერა, დაცაგულია. ჟამი გვახლავს სიბერისა, სიყმაწვილე გართგვივლია. ყმა არ მოგვცა, ქალი გვივის, ვისგან შუქი არ გვაკლია. ყმის არს მარად გვგავა, ამად ზედა წაგვითვლია. აწ ქალისა ჩვენისათვის ქმარი გვინდა. სად მოვნახოთ? რომე მივსცეთ ტახტი ჩვენი, სახეთ ჩვენად გამოვსახოთ, სამეფოსა ვაპატრონოთ, სახელმწიფო შევანახოთ. არა მოვწყდეთ, მტერთა ჩვენთა ხრმალი ჩვენთვის არ ვამახოთ. დავიწყეთ რჩევა საქმისა, გული მიც თუცა მელია, ვთქვი, ჩემგან დაშლა ამისა არ ითქმის, არ საქმნელია, მეფემან ბრძანა. ხვარაზმშა ხელმწიფე ხვარაზმელია,. თუ მოგვცემ შვილსა სასიძოდ, მისებრი არ.